იმიტომ რომ მელიასთან დაკავშირებით მე ვთქვი ამის გამო, რომ მე ვიცი ამ კაცის შეცდომების ისტორია არ იწყება 10-დან და ბაბადან, როცა მაგალითად ჩემი წყება, იმიტომ რომ მე ვიცი ეს როდის დაინიშნა პირველად. მე დავნიშნე და იმიტომ ვიცი. და დავნიშნე იმის მიუხედავად, რომ ოდეირის დასკვნა მქონდა, რომ კოცია, ნუ კოცი თუ რაც იყო. თავის დროზე ნაციონალური მოძრაობა. იდგა აქციაზე მაგალითად სალომე ზურაბიშვილის არ მისცა ხმა პარტიას ამჟამად და არ დაინიშნოს რეკომენდაცია. დაფთავრებული არ ქონდა. ამოდერმა დაგიწერა. ნუ როგორ ხდებოდა ეხა არაფერს ახალს არ ვამბობ. იმ ეხაც ხდება გაცო არ. დღის ბოლომდე დანიშნული იყო, რა თქმა უნდა, ეს ახალ უნდა მიცნობდა, რომ ეს არ უნდა მითხრა სურო, სურო დასანიშნი არ ყოფილიყო, ესე თქვა წინააღმდეგობის სული, მაგრამ და მაინც დამნიშნავდა. ეს და იყო კარგი სხვა შორის ფუნქციონერი, პირდაპირ შემიძლია გითხრათ. კარგი ფუნქციონერი იყო იქ, სადაც დაინიშნა. ესე მოხდა ნამდვილად. ის ხო უნდა დამთავრდეს. მაშინ კი არის ყო ეს კაცო ODR ბარ დანიშნო და ასე შემდეგ. მაშინ შესაძლებელი იყო მაინც რომ ვიღა ministr არ გაითვალისწინებდა და დაინიშნა. აბა ეხა დანიშნოს რომელიმე ministrმა ODR-ის ამ დასკვნის მერე ვინმე. აბა დანიშნოს ვინმემ, ვინმე. ხო არ უნდა დამთავრდეს. ანუ მელია რომელიც კარგი ახსულების ბიუროს უფროსი იყო და მოადგილე არ უნდა ყოფილიყო არასდროს, იმიტომ რომ 2004 წელს, 2008 წელს არ უნდა გამხდარიყო და 2004 წელს სალომე ზურაბიშვილის მიტინგზე იდგა და დღეს ოპოზიციაში ხელისუფლება რომ ამას არ აკეთებს ხო შიზოფრენია, ოპოზიციაში ცვლილება რომ უნდა იმძალამ რომ ასეთი რევიზია აკეთოს, ვინ როდის ადიდგა იმის მიხედვით, თავის რიგებში გულანთებული პროფესიონალი რომელმაც შეიცვალა აზრი და ცვლილება უნდა ის არ მიიყვანოს რევიზიონირობით. ხა ამას აღარც ვიცი უკვე რა. ნიკა, შე ვიდრე მელიასთან გადავალ, შე როგორ ფიქრობ? უფრო მეტად დააზარალებს თქვენი ერთობა შანსებს საარჩევნოს თუ პირიქით? ეხა გეტყვი რას გულისხმობ, რადგან მელიას თემას შეეხე შენ თვითონვე, ეს ხალხიო როგორ ამბობსო? ნიკა მელია ყოფილი ნაციონალი, ნაციონალების ყოფილი თავმჯდომარე, ვისაც არ მოწონდა მისი მხარდამჭერებიდან იყო მათთვის თავდასხმის ობიექტი, რატომ? აი ამბობდე რომ ეს მელი მიშას მოღალატე და ასე შემდეგ, ხა აღარ გავაგზელებ მოკლედ, მაგრამ შენ გეფერებოდა ეგ ხალხი? რაღაც ენის მოჩლეკით საუბრობდნენ შენზე და მელიაზე ლაპარაკობდნენ როგორც რაღაც გარიყულზე. ეხლა როცა ერთად გამოდიხარ შენ და მელია, როგორ ფიქრობ ამ ხალხის რისხვა შენზე გადმოვა თუ არა? ანუ უფრო მეტად დაგაზარალებთ ეს ნიკას პლუს ნიკა თუ უფრო მეტ შედეგს მოგიტან? დაგაზარალებს? ხო, ანუ აი მაგალითად ეს ხალხი ეხა შეიძლება ეზიზღებოდა ისა, იმას ეხა ეზიზღება და ჩემი ფაქტორის მიხედვით. ხო, მაგრამ შენი შეიძლება პოტენციური ამომრჩევლები იყვნენ ის ადამიანები. აი ხა იმ 500 თუ 1000 თუ რამდენ ადამიანს მე თქვენ მე მეუბნებით, რომელიც ზიზღით დაბრმავებულია, იმიტომ რომ ისე ეზიზღება მელია, რომ ცოცხალი იქნება თუ მტარი არ აინტერესებდა ზოგს, უფრო მეტად უნდა რომ მტარი იყოს. ეს ხალხი მე გამომყვება თუ არა, ეს ამ ინტერესს მე ცხოვრებაში არ გამოვხატავ, იმიტომ რომ საერთოდ აბსოლუტურად არ ამაღელვებს ეს ხალხი ჩემზე რას ფიქრობს. რომ ეს მიმაჩნია არ არის ფუნდამენტურად არასწორი დამოკიდებულება ყველაფრის მიმართ, პოლიტიკის კი არა, ცხოვრების მიმართ არასწორი დამოკიდებულება. მათ უნდათ ვიდმესთვის ხმის მიცემა მისცენ. მე სად ვიქნები, ეს არ ჩემი გადასაწყვეტ, მე არავისთვის ბალში არა ვარ. მე არავისთვის არ მიღალატია. ზოგადად მოღალატე არა ვარ, თუ მიშაზეა ლაპარაკი ჩემ მეგობარია და ასეთად დარჩება, არასოდეს არ გადავყვეთ არანაირ ხალს, რომელიც მას პიროვნულად მიაყენებს ზიანს და არ გამორიცხული ამბავია უბრალოდ. ეს ჩემი პირადი დამოკიდებულებაა და იქიდან რას მივიღებ, ამაზეც კი არ არის დამოკიდებული. აბსოლუტურად პასუხის კაცემის რეჟიმსაც რეჟიმსაც გამოვრიცხავ, რაც არ უნდა მოხდეს, იქიდან პირდაპირ გეუბნები. რაც არ უნდა კომუნიკეძახოს, რაც არ უნდა. ხო, მე არ ვიცი ხა მე მეძახა თუ არა, მაგრამ ენებული იყოს. არანაირ მიშოლ ჯერტის დღეს არის პატიმარი, აქედან დავიწყოთ, თუ მე მისი ადვოკატი ვიყავ, ეს არის პატიმარი. რა გითხრათ, როცა უთხარი ბოლოს შეხვედრაზე, აუცილებლად, მაგრამ მე მიშა სააკაშვილის მოწონება პოლიტიკაში რომ ჭირდებოდეს, მის პარტიაში ვიქნებოდი, ხა ილუზია რატომ უნდა მქონდეს, რომ მიშა სააკაშვილი მხარს დამიჭერს ან მომიწონებს, ან ბედნიერი იქნება ჩემით, როცა პოლიტიკური კონკურენტი შეიქმნა მისი პარტიის, ხო? ეს ხო ბუნებრივი მოვლენაა. სააკაშვილის გამტყუნებაც არ შეიძლება, როცა ის რაღაცა განცხადებებს აკეთებს, თუმცა ჩვენთან დაკავშირებით თუ გააკეთებს თავის პარტიის სასარგებლოდ. ხო, ესეთია ცხოვრება. ის იქ არის, ეს აქ არის. მორჩა, ამით თავდება გავიგე, მაგრამ ეს არ არის რა არსებობს ხაზები რომ ის გადაკეთდა უბრალოდ არ შეიძლება. მე საქართველოს არ გულისხმობ, იმ ხალხს გულისხმობ, ვისაც თქვენ ამბობთ. ხალხი რომელიც ამ ხაზებს კვეთს, მელიასთან იქნება ეს, ჩემთან დაკავშირებით იქნება თუ ასე შემდეგ, ის ყველაფრის გადამკვეთია და მე მათი აზრი არ მაინტერესებს.